სახელობის ქორეოგრაფიული სკოლა-სტუდია გაიხსნა 1998 წლის 1 სექტემბერს, რომლის დირექტორია ვლადიმერ კირთაძე. სკოლა-სტუდიაში 150 ბავშვი ეუფლება ცეკვის ხელოვნებას, სადაც ცეკვას გამოცდილი ქორეოგრაფები ასწავლიან. ამის დასტურია ის წარმატება, რომელიც სკოლა-სტუდიის აღსაზრდელებმა რესპუბლიკურ კონკურსში მოიპოვეს. კონკურსი გურჯაანში გაიმართა რამდენიმე თვის წინ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის ხაზით. ამ დღეებში გორის ილიკო სუხიშვილის სახელობის ქორეოგრაფიული სკოლა-სტუდიის გამარჯვებულ დუეტს მირანდა შერმადინს და ვახტანგ პეტრიაშვილს გადაეცათ პირველი ხარისხის დიპლომები. შემდეგ მათი ის ცეკვა შესთავაზეს სტუმრებს, რომლითაც წარსდგნენ კონკურსში. იმ დღეს ქორეოგრაფიულ სკოლა-სტუდიაში სასწავლო წლის დამთავრებასთან დაკავშირებით გამოცდები მიმდინარეობდა. გამოცდებს ესწრებოდნენ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის წარმომადგენლები. ერი, რომლის ბავშვები, აღსაზრდელები, ქალბატონები და კაცები მღერიან და ცეკვავენ, ის ერი ყოველთვის გამარჯვებული. სტუმრებმა სკოლა-სტუდიის დირექტორის ვლადიმერ კირთაძეს ხელმძღვანელობით ამ ერთი წლის მანძილზე მიღებულ ცოდნას დადებითი შეფასება მისცეს. და მე მიხარია, მე სიხარული ვარ, რომ ესეთ შესანიშნავ ლამაზ და კარგ ბავშვებს ვხედავ. საბოლოოდ შეირჩა ბავშვთა ანსამბლი, რომელიც მთელი ზაფხული შეუსვენებლივ იმუშავებს. ეს ბავშვები გააგრძელებენ ქართული ხელოვნების იმ დიდ ტრადიციებს, რომელიც გორში ყოველთვის არსებობდა.